მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ტაროს მოყვარულებო. ჩვენ მიმყოფებით ტაროს არხზე. სამომწერას მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, როგორც დაიწყება. Გამოიწერეთ ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები ტაროს არხის. Da condet cudoma, ce-mi video epse, da aramar tot cudoma. Pirdapir, zogge pirdapir eterși, muhteba home, chartua ceni, aise online și da, pirdapir chat și rom condet, ca în sașu aleba, rom dasvat, tito tito șechitua. Ai amisi, sașu aleba, smogețemat, imșet hova și tu gamuizert, taros ars. Race, heba, ce-mi strevandel saubris temas. Ის შეეხება რა თქმა უნდა ისევ და ისევ პირად ურთიერთობას და როგორ იქნება როგორ ხედავს აი ამ წელს როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ასე ვთქვათ დალაგებულს უკვე დროა რომ რაღაცები შეიცვალოს ხო თქვენს ურთიერთობაში უკვე დროა რომ ითქვას რაღაცა სერიოზულად სიტყვა რომ ნამდვილად გინდათ ერთმანეთი ნამდვილად უნდიხართ და თქვენს გინდათ Da, am cu elaperse modit în ahota, bați inasart, aros, ra informația, cust cu entuis, ho, sa interesuara, bav în ahot. Cu entuis gaișleba aes ocros taro, ceni ocros taro, da, Jane Austenis taro, specialurat, ce oare bule bistuis. Darcit videos bolom de șeileba. Șeileba tkveni tavi amoițnut saubris dros. Șeileba tkvenze rezonirdes es informația. Șeileba tkveni iqos es informația. Garantias vor vizlevi rom qvelaze asruldeba. Ramdenitas tkven khart zalyan bevrmi. Taros arxi zalyan bevrma adamianma gamoizera ristvisats. Pirvel rikshi madloba qovel tkventagans amistvis. Daviçot. Როგორ ხედავს ამ ურთიერთობას, შეხედოთაბა? Როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? Წინ მთელი წელია, ხო? Ისე რამდენი რამე ხდება, რა მთელი წლის განმავლობაში, 12 თვის განმავლობაში, რამდენი რამე ხდება, ზოგი საწყენი, ზოგი სასიხარულო, როგორ ერთმანეთს ცვლიან, აი ეს ორი ენერგია, საწყენი და სასიხარულო ენერგიები, როგორ ერთმანეთს ცვლიან, ხო? Da, ძალიან საინტერესო ხდის, სხვათაშორის, აი ესეთი მონაცვლეობა, ხან ჩავარდნები რო გვაქვს, ხან ამოსულები რო გვაქვს, ხან სიხარულები რო გვაქვს, ხან ცრემლი, ერთმანეთს ცვლიან ეს ემოციები, ერთმანეთ და ძალიან საინტერესო ხდის ეს ცხოვრებას. Სულ სიხარულიც მოსაწყენი იქნება დამერწმუნეთ, სულ რო სიხარულში ვიყოთ. Ამიტომ კარგია ხანდახან რაღაც ესეთი პატარ-პატარა ჩავარდნები რო გვაქვს. Rom uprometat dava pasot siharulebi da bedniyerebebi. Akit, rogor khedavs tkvens ekhlandel urtiertobas shevkhedot aba ra pasukhi aqs amaze Jane Austenis da Ross shevkhedot. Rogor khedavt tkven orives. Rogor khedavt tkven orives. Moaghdinet uratghebis kontsentrireba dastisken. Ești zamit mobilul s-o taget ca mobcev. Aia se știu. Ese igi, rogor hedaus kvens, ehlandel urtiertobas. Nahot, ra energie epitriale psho. Ramdinat, arsam urtiertobashi, ais magali vibrație, birața hasiateps, siwavuls. Motit nahot, rogor hedaus am urtiertobas. Genius, tenis daro. Tkveni energia treia lepsak. Imitoro saitats midis uratqeba, ikit midis tkveni energiats. Saitats midis tkveni energia, ikit midis tkveni uratqebats. Aba vnakhlot. Sami arkani amovighe. Rogor khedavs tkvens urtiertobas, tkvens chapikrebul pirovnebastan. Dacă aș fi rebit, s-au oprit, n-a fost.
ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს დაფიქრებას. Იმიტომ რომ ეს არ არის ხელწამოსაკრავი ურთიერთობა. Თქვენი ფიქრები. Თქვენი ფიქრები მისკენ მიმართული. Ჩანს ტუზის მონეტები. Დიდი სიხარული გელოდებათ. Დიდი სიხარული გელოდებათ, ეს მოკლედ. Da, ამავე დროს რვიანის თასები. Როცა ფიქრობთ თქვენს ურთიერთობაზე, მაგრამ აქ არ ჩანს რომ კონკრეტული პიროვნება თქვენთან ახლოს არის. Ან ისეთი ურთიერთობა გაქვთ რომ ბედნიერად გრძნობთ თავს. Ეს არ არის ის ურთიერთობა რომ ვთქვათ თქვენ ახლა ამ წუთას ვიძახი რომ თქვენ ბედნიერი იყოთ, თქვენი ფიქრები ჩანს აქ. დამძიმებული ფიქრები. Ფიქრები, რაზე იცით, რომ გინდათ მასთან ერთად ბედნიერად იყოთ. Გინდათ მასთან ერთად ყოფნა სულ. Ნახეთ. Აი აქ ეს ორი არგანი. თქვენ და ბედნიერება. ზურგშექცევით გეხართ. აქეთკენ იყურებით. Აი ესე რომ ყოფილიყო, სულ სხვა იქნებოდა, ხო? Თქვენი ყურებით ბედნიერებისკენ. Მოდით, შემოტრიალდით აი ასე და შეხედეთ ბედნიერებას. Ნუართულებთ სიტუაციას, შეხედეთ ძალიან ისე მსუბუქად. მსუბუქად შეხედეთ, ნუ იძაბებით, ნუ დარდობთ, მოიწმინდეთ თვალებიდან ცრემლები და შეხედეთ სიტუაციას ძალიან პოზიტიურად, ძალიან ლაღად, რომ ისე კი არ არის, როგორც თქვენ ფიქრობთ, რომ აი ცუდად არის რაღაცა საქმე და ჩემგან მიდის და ასე შემდეგ, მე მტოვებს ასე შემდეგ. Არა. Არა, მე თქვენს თავს უთხარით, რომ როგორც აფირმაციები. Თქვენს თავს უთხარით, რომ მას ვუყვარ ვარ, მისთვის ძალიან ძვირფასი ვარ, მისთვის შეუდარებელი ქალი ვარ. ის ხედავს ჩემში, როგორც ერთგულ ადამიანს, ერთგულ ქალს, ის ხედავს ჩემში ყველაფერს, ის ხედავს ყველაფერი კარგად ეჩვენება მას, ყველაფერს აფასებს, ჩემს სიყვარულს ხედავს, ჩემს სიყვარულს აფასებს. ის არის ჩემი ერთგული მეგობარი. Აი ესეთი განწყობით განეწყვეთ გესმით და აი ესე შეხედეთ ამ პიროვნებას და ნახავთ თქვენ რა შედეგსაც გამოიღებთ. ნახავთ, დარწმუნდებით ამაში ყველაფერს, ასე რომ ძალიან ადრეა. Ძალიან ადრეა თქვენ რომ ზურგს აქცევთ აი ამ სიტუაციას. თქვენ თუ ნამდვილად გინდათ ეს პიროვნება, უნდა იმუშაოთ აი ასეთნაირად. სიტყვის ძალა. სიტყვის ძალა დააპირისპირეთ ამ სიტუაციასთან, ხო? სიტყვის აი სიტყვის ენერგეტიკაში გაახვიეთ ეს თქვენი ურთიერთობა. აბა ვნახოთ, რას ფიქრობს ის პიროვნება. რას ფიქრობს ის პიროვნება ამ დროს, როცა ჩვენ ახლა აი ასეთ რამეებს გასწავლით ახლა, ხო? მის მიმართ ნახოთ, რას ფიქრობს ახლა ეს პიროვნება, როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი, შეხედოთ. Შვიდიანის თასები. Აქ მართლაც არის ისეთი სიტუაცია, როცა პიროვნებას შვიდიანის კვერთხები ჩანს. ამ პიროვნებას დიდი ენერგია მიაქვს თქვენგან. იმიტომ რა თქმა უნდა, თქვენ გრძნობები გაქვთ, მასზე ფიქრობთ და როცა ფიქრობთ, თქვენგან გაედინება ენერგიაც. შვიდიანის თასები. თითქოს დაპირებული სიტყვა არ შეასრულა ამ პიროვნებამ. Იყო საუბრები თქვენს დაოჯახებაზე, თქვენს ერთად ყოფნაზე, თქვენს ბედნიერებაზე, მაგრამ ნახეთ რა ხდება. რაღაც ისეთ სიტუაციაში აღმოჩნდა ახლა. ახსოვს ეს ყველაფერი თავისი ნათქვამი, მაგრამ ახლა არ იცის როგორ მოიქცეს, საწორზია. არ იცის როგორ მოიქცეს, რა გადაწყვიტოს. გამოუვალ მდგომარეობაშია. აი სწორედ აი ამ სიტუაციით უნდა ისარგებლოთ თქვენ. ამას უთქვის საშუალება არ უნდა მისცეთ. პოზიტივით, სიყვარულით შემოეხვიეთ კისერზე. შემოეხვიეთ კისერზე და არ მისცეთ საშუალება, რომ იფიქროს უარყოფით, აი მასში უარყოფითი აზრების განვითარებას არ მისცეთ საშუალება. Და
amis paralelurat, განაგრძეთ თქვენი აფირმაციები, რომ მას ვუყვარვარ, ის ზრუნავს ჩემზე, ის არის ჩემი ერთგული მეგობარი, ის არის ჩემი ერთგული შეყვარებული, რომ ის აფასებს ჩემს სიყვარულს, რომ ის აფასებს ჩემს ენერგიებს, რაც მისთვის გავიღე, ის აფასებს იმ ძვირფას წუთებს, რაც ჩვენ ერთად გავატარეთ, მოკლედ აი ყველაფერი. Და იცით როგორ უნდა იყოს აფირმაცია, რომ აფირმაციაში არ უნდა იყოს არ ან არა. Ай магайтат. Мас როგორ გითხრათ? Ის ჩემგან არ წავა, აი ესეთი რამე არ გვინდა. Мас ჩემს გარდა სხვა არავინ არ უყარს, აი ესეც არ ვარგა. Იყოს მткиცებით ფორმაში და იყოს ისე როგორ თქვენ გინდათ რომ იყოს. Мас ვუყვარვარ. Миствис ერთგული შეყვარებული ვარ, მისთვის ერთგული ქალი ვარ. Ის მაფასებს, ის ხედავს ჩემთვის, ის ხედავს ჩემში დიდ სიყვარულს, ის აფასებს ამ სიყვარულს და მოკლედ აი ყველაფერი თქვენ თვითონ უკვე იცით უკვე ფორმულირება და გასწავლეთ და აი ამის მიხედვით შექმნით აფირმაციები. Დაუპირისპირეთ აი ამ სიტუაციას, როცა ადამიანი მართლაც აპირებს გასვლას ამ ურთიერთობიდან, თქვენ არ უნდა მისცეთ საშუალება, იმიტომ რომ ის მერყეობს, გესმით? მერყეობის სტადიაშია, მერყეობის პოზიციაშია. Და აი ამ მერყეობის დროს თქვენ უნდა გადაძალოთ პინა თქვენს მხარეს, ხო? უნდა გადაძალოთ, თქვენ უნდა გაიმარჯვოთ აი ამ ურთიერთობაში. თქვენზეა დამოკიდებული ყველაფერი. Ვნახოთ ახლა შევეკითხოთ. შევეკითხოთ ახლავე. Რამდენად გაქვთ თქვენ შანსი აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით? ერთი წამით სანთელიც მოვაშველო და როს უხდება სანთელი. Და ვნახოთ აბა, ახლა უკვე შევეკითხოთ ჩვენ აი ამ ოქროს ტაროს. Винайдан უკვე მიდგა საკითხი თქვენს ბედნიერებაზე, ხო? Კიდე კონკრეტულ პიროვნებასთან, რომ აი ეს წელი იყოს ბედნიერების მომტანი. საერთოდ ზოგადად ეს წელი იქნება ბედნიერების მომტანი, დაოჯახების წელი იქნება, შეყვარებულების წელი იქნება, დაწყვილების წელი იქნება, გამრავლების წელი იქნება და ღმერთმა ინებოს, რომ თქვენი ურთიერთობაც დალაგებული იყოს ამ პიროვნებასთან და შეძლოთ და თქვენის გასაღები უკვე მე გადმოგეცით, როგორც უნდა შეძლოთ აფირმაციების საშუალებით და სიტყვის ძალით მოხდება თქვენი ვიბრაციების ამაღლება, სიყვარულის ენერგიების, სიყვარულის სიხშირეებით უნდა იმოქმედოთ თქვენ მის დაბრუნებაზე, მის შენარჩუნებაზე. აბა ნახოთ. როგორ ხედავს ოქროს ტარო? Არა, მოდით ჯერ პირველ რიგში მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება. გამოუშვით თქვენი ენერგიები. გამოუშვით და ჩაიფიქრეთ კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, ვისაც გაქვთ აი ესეთი გაურკვეველი სიტუაცია და ვინც ფიქრობს რომ და ვინც ნატრობს რომ აი ამ წელს უნდა გადაწყდეს ისე როგორც თქვენ გინდათ და ისე იქნება როგორც თქვენ გინდათ ნამდვილად. Нахот аба. Тქვენი ურთიერთობის პერსპექტივა იმ ყველაფრის გათვალისწინებით, რაზედაც ვისაუბრეთ, რაზედაც რაც გასწავლეთ, აი აქ სამი არკანია და ნახოთ, როგორ ხედავს წლევანდელ წელს, ახლა დაწყებულ აი ამ წელს, როგორ ხედავს და თქვენს ურთიერთობას. Ჩანს პიროვნება, რომელსაც დაბრუნება უნდა. აი ამ ტაროში გაჩვენეთ, რომ სასწორზეა, ხო, მისი გზნობები. Მაგრამ არის შანსი. თითქოს გულიწყდება მას აი ამ ურთიერთობაზე. Ნამდვილად მე ვერ გეტყვით, რომ თქვენ მართალი იყოთ ამ სიტუაციაში ბოლომდე. რაღაცა შეიძლება გადაამეტეთ. დაუფიქრით აბა თქვენს აქციელს, თქვენს ნათქვამს თუ არ არის მასე. იმიტომ რომ პიროვნებას ენანება ამ ურთიერთობის დატოვება. Მაგრამ რაღაცაზე აქვს გულის წყვეტა.
Abam nahot, chef hedot, rogor hedavs, ampironebis ghouls da picreps. Ampironebis ghouls da picreps, dres, picrops aiaset nairat. Radu moga, rogor shedzelit, ase misi ghoulis mogla. Rogor shedzelit, misi mashi siquarulis aese chakula da mogla, rogor shedzelit. Mengu ni-ar da mi concrete bia, ho, aks kesi, romulzev sa obrot, mama kace tu kalbatonze, ara ho, ho, es eheba orives kes tu enzarmoid ginet. Survili, ugandavronebis, magram, zalian gunat genia. Vnahot tkveni, tbili mitkomat, tkveni tbili ganskobat, tkveni nabijebis gadadgma, rashedeks gamoireps, masse. Rashedeks gamoireps. Gindat gachuenot. Ai amis merits morcha uge agar ushli ekhla dges. Imitom rom iseti sami arkania movida. Roi, tu damazhriala tanshi. Nakhet. Tkveni nabijebis gadatkma ra shedegs gamoiqebs. Shekhedet. Fortuna. Bedia es adamiani tkveni. Mokris. Mokris, mara rasistrabit mokris. Mashi es ragatsa mitsinebuli, es ragatsa mitsqnarebuli da mitsqnarebuli ki ara da. Ai faktiurat qdeboda, mashi gznoba itsit tkens mimart qdeboda. Da tuzis monetebi. Mokris es adamiani tkenken. Tavaria tkengan elodeba nabijis gadatgmas, tkengan elodeba ert SMS, tkengan elodeba ert zars, nu tu aseti znelia. Nu tu aseti znelia rom Mianicot adamiens siharuli. Mokle da iaset informatsia movida ce mu kargebo visats gindat, visats gulit gindat rom daibrunot es pironeba, visats gnebavt rom tkvens gverdit iqos es pironeba, tkveni bedia fortuna, tkveni bedia es adamiani, nu adgent guls. Ar aris tsudi namdvilat. Tkven mastan bedinieri iknebit, gindat vnakhot, eset shevekitkhot, aba vnakhot. Randinet bedinieri iknebit tkven martan. Tuntsa sheileba is uge zedmeti iqos. Nu shevkhedav pasukhs ogori ikneba. Randinet bedinieri iknebit tkven martan, aba vnakhot. Sheqvarebulebi. Amovida sheqvarebulebi. Tavarangelozis parvelobis kvesh. Ot kvezia damokidebuli ramdenat ganvitardeba es urtiertoba. Orives gindat ertmaneti. Orives gindat ertmaneti zalyan zalyan gsurt ertmanetan qopna. Samqaro tkens mkhares ari. Ragad archenia. Kho, samqaro tkens mkhares ari da tken unda ganavitarot ekhla es urtiertoba tkvenzia damokidebuli tkvenze. Ai es betnieri arkani. Shegizia daskrinot sheinakhot da aramarto es. Esets. Eset da eset 4 arkani შეგიძლიათ ჩაუხმავდეთ სათითაოდ ყველას შეყვარებულები ტულზის მონეტები კვერთხების რაინდი ფორტუნა თქვენკენ მოქრის ბედნიერება გაუღეთ კარები კარები გაუღეთ ასეთი სიყვარული ბევრისთვის სანატრებელია თქვენ თქვენ უყვარხართ ამ ადამიანს და ამ სიყვარულს კარები არ ჩაუგედოთ. Აი ესეთი პასუხი ამოვიდა თქვენთვის. დასკრინეთ შეინახეთ ვისაც გსურთ რომ ამ ინფორმაციამ აი ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში შეინახეთ ჯერ დაუკვირდით კარგად ჩაუღმავდით რას ნიშნავს თითეული არგანი და შემდეგ შეინახეთ. Ილაპარაკეთ ცოტა თქვენს მეგობრებთან, ილაპარაკეთ ცოტა თქვენს ოჯახის წევრებთან ამის თაობაზე. Ეს იყოს თქვენი, როგორც ასეთი, საიდუმლო აი ეს პროგრამა. Დიდი მადლობა რომ იყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ. ყოფილიყოს ლევანდელი წელი ბედნიერების და დაოჯახების, გამრავლების, სიყვარულის წელი ყოფილიყოს, მშვიდობის წელი ყოფილიყოს, მიტევების წელი ყოფილიყოს, პატიების, კომპრომისის წელი ყოფილიყოს და ვიქნებით ბედნიერები ყველანი. დარწმუნებული იყავით რომ ბედნიერები ვიყავით, იმიტომ რომ შურისძიება, მოღმა,
და აგრესია კლავს ამ ყველაფერს. Და ამიტომ განვავითაროთ, მოდით, სიყვარული, მიტევება, კომპრომისი. Ისევ ჩვენ თვითონ გავბედნიერდებით და ჩვენ ასეთი მიდგომით გავაბედნიერებთ სხვასაც და სხვებსაც. Გამოხატე თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. Ვისაც რა თქმა უნდა თუ მოგეწონათ ეს ვიდეო გაშლა. Გამოხატე თქვენი ვიდეო, თქვენი მოწონება, თითოეული თქვენი მოწონება აუცილებელია პირველ რიგში თქვენთვის, რომ მადლიერება გამოხატოთ აი პროგრამისთვის, რაც მოგაწოდეთ მე თქვენ. Ეს მოწონება აუცილებელია ტაროსთვის, რომ იმუშაოს უფრო ზუსტად. ჩემთვის არის აუცილებელი, როგორც წამახალისებელი, რომ თქვენთვის გავშალო ყოველ დღე ტარო საჯაროდ და ასეთნაირად ვიღალისოთ, ხო? ვიღალისოთ. Სხვა რა არის ცხოვრება? გავუხაროთ ერთმანეთს გულები, სული, წუთები. Ჩვენი ცხოვრება ხო წუთების, აი ასეთი ბედნიერი წუთებისგან შედგება, ხო? Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვა დრო, საათი WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, რომელიც მოგეხელთებათ. დამირეკეთ, მომწერეთ, დავთქვა დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. თქვენივე შეკითხებით, თქვენსავე, თქვენივე ჩართულობით. Თქვენ გეცოდინებათ წინასწარ, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, ვისთან გააგრძელოთ ურთიერთობა და ვისთან შეწყვიტოთ ურთიერთობა და ასე შემდეგ. Მინდა მოგილოცოთ დამდეგი შობა, რომელიც დღეს 9:12 საათზე დადგება, მრავალს დაგასროთ ღმერთმა და უფლის მადლი ქონოდეთ თქვენ, ჩემ, მე და ჩვენს ქვეყანას სრულიად, ჩვენს საქართველოს. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისშეწევნა და ისეთი წელი ყოფილიყოს, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.